ზღვისპირული დერბი გვაქვს. ბათუმის დინამო და ფოთის კოლხეთი. უნდა მეთქვა რომ ჩემთან ფოტოც აქვს გადაღებული. გაჭარავა? გაჭარავა არ არის სწორი პასუხი. ურში უთხარ მეგრელს და ინდიელს ვთქვი მე. არა. ნორაკიძე ხო? კი ბატონო. ლიგა ნორაკიძე იყო სწორი პასუხი. მოგესალმებით ყველას. ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდი და Sports Production Studio წარმოგიდგენთ ფანების ლიგის მეორე სეზონის მორიგ მერვედფინალურ შეხვედრას. თავიდანვე გეტყვით, რომ ჩვენი წლევანდელი სეზონის გამარჯვებული წყვილი გაემგზავრება სლოვაკეთში ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრების საქომაგოდ. და დღევანდელ მერვედფინალურ შეხვედრაში ერთმანეთს ხვდებიან ისეთი ზღვისპირული დერბი გვაქვს. ბათუმის დინამო და ფოთის კოლხეთი. მოგესალმებით მეგობრებო. წარმოგიდგენთ მოთამაშეებს. ბათუმის დინამოთი დავიწყოთ. ნიკა მალაზონია და გიორგი მიქელაძე. როგორ ხართ ბიჭებო? შემართებით. რა ხდება თქვენსკენ ბათუმში რა ამბებია, კლუბში რა ამბებია, ზოგადად ბათუმში რა ამბებია? თოული იყო გადნა საბედნიეროდ, გადავრჩით. გეშველა. დინამო იმედია წარმატებულად ითამაშებს ამ სეზონში და კარგად დაიწყებენ მეგინობს. კი ბატონო, წარმატებას უსურვებ ბათუმის დინამოსაც და ასევე თქვენს ჩვენ სეზონში და მას ასე ფოთის კოლხეთი, ოთო ნადარეიშვილი და დემეტრე ქადარია. თქვენსკენ რა ხდება ბიჭებო, როგორ ხართ? შემართებით, ახალი სეზონისთვის ცოტა დამოხტულები ვართ, მაინტერესებს რა იქნება გუნჩის, ქალაქში სიმშვიდე არის და ჩვენ საბრძოლო განწყობით ვართ. აი, სიმშვიდე კარგი, არ არის ცუდი. დემეტრე რა ხდება? ჩვენს შარშანდელ სეზონში თამაშობდი წელს როგორი წელს კამბექისთვის ვართ მოსულები ჩვენ რომ რაც დავამტკიცოთ ჩვენი შესაძლებლობები, ნუ გუნდს რაც შეეხება შედარებით ახალგაზრდული გუნდი, ალბათ შეიძლება ყველაზე ახალგაზრდულიც ეროვნულ ლიგაში და გვაქვს ამ ახალგაზრდების იმედი, როგორც ჩვენს ქალაქს და გუნდს გამოდგებიან, ასევე ნაკრებისთვისაც იმედია გაირჯებიან ის ბიჭები სამმაგი და კი ბატონო. დაგვამახსოვრდება ყველა მათგანი. გაიხარ, წარმატებებს გისურვებთ რა თქმა უნდა, ეროვნულ ჩემპიონატშიც და ჩვენს ფანების ლიგაშიც. მას ასე ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ პირველი ტური, გახლავთ უცხოური ტური. 90-იან წლებში ის ლივერპულის მთავარ ვარსკვლავად ითვლებოდა რობი ფაულერთან ერთად. 1995 წელს, როცა წითლებმა ლიგის თასის ფინალში 2-1 დაამარცხეს ბოლტონი, ორივე გოლი მან შეაგდო, რისთვისაც ლეგენდარულმა სერ სტენლი მეტიუსმა სპეციალური ჯილდო გადასცა. 1996 წლის შემოდგომით თბილისსაც ეწვია ნაკრების შემადგენლობაში, მაგრამ არ უთამაშია. 1999 წელს ესპანეთს მიაშურა და ერთი წლის შემდეგ პირველი ბრიტანელი გახდა, რომელმაც ჩემპიონთა თასი არა ბრიტანულ კლუბში მოიგო. ვალენსიასთან მოგებულ ფინალში მან ეფექტური გოლი შეიტანა. სტივ მაკმანამანი. უნდა მეთქვა რომ ჩემთან ფოტოც აქვს გადაღებული. სტივ მაკმანამანი სწორი პასუხია. კი ბატონო. ოჩასარო ფოტო გადაიღო ის სტივ მაკმანამანი. 1-0 დაწინაურდა ბათუმის დინამო და მეორე შეკითხვა. რეალში არაერთ დიდებულ სამხრეთ ამერიკელ თავდამსხმელს უთამაშია და ეს კაციც ერთ-ერთი მათგანია. ის სევილიიდან შეუერთდა სამეფო კლუბს და მიქაელ ლაუდრუპთან ერთად დიდებული წყვილი შექმნა. ჩილეს დედაქალაქ სანტიაგოში დაბადებული ივან სამორანოს სწორი პასუხია. ეცხოვა როგორი ვერსია, ხო? ხო, არა, იჩქარეთ ხოლმე. ხო ხედავ რა. კი ბატონო, ივან სამორანოს სწორი პასუხია 2-0 ანგარიში. გურული სისხლი მუშაობს მაინც. შემდეგი შეკითხვა. ეს ბრაზილიელი ვარსკვლავი, რომლის ერთ-ერთი მეტსახელია ჯადოქარი, 33 წლის იყო, როცა სამხრეთ ამერიკის საუკეთესო მოთამაშედ დაასახელეს. ეს 2013 წელს მოხდა. მაშინ ის ატლეტიკო მინეიროს ფორმით თამაშობდა. ნაკრებთან ერთად მან ყველა ტიტული მოიგო ოლიმპიადის გარდა. 1999 წელს ის FIFA-ს კონფედერაციათა თასის გათამაშების ჩემპიონი, ბომბარდირი და საუკეთესო ფეხბურთელი გახდა. თვალის მომჭრელი კარიერა პორტუ ალეგრეს გრემიოში დაიწყო. საუკეთესო წლები კი ევროპაში გაატარა პარის სენ-ჟერმენსა და ბარსელონაში. რონალდინი ისევ დაასწრო ბათუმის დინამო. აი დიდი კადრები ქონდა. ვერ გავრისკეთ უცებ რონალდინი. აი ჯადოქარზე ეგრევე. ხო, მაგრამ ბევრს ქონდა ეგ ის არა ქვია და ბრაზილიელი ბრაზილიელი ჯადოქარი. კი ბატონო. 3-0 ანგარიში და შემდეგი შეკითხვა. ბუნდესლიგის ისტორიაში მხოლოდ 2 კაცია, რომელსაც ფეხბურთელის და მწვრთნელის რანგში 1000-ზე მეტ შეხვედრაში მიუღია მონაწილეობა.
ერთი იუპ ჰაინკესი გახლავთ. მეორე კი თქვენ უნდა გამოიცნოთ. მწვრთნელთა შორის მას ეკუთვნის ბუნდესლიგის რეკორდი მოგებების, ფრეების და წაგებების მხრივ. გერმანიის ჩემპიონატი 3-ჯერ მოიგო. პირველად ვერდერის, შემდეგ კი კაიზერსლაუტერნის სათავეში მდგარი. ოტო რეჰაგელის სწორი პასუხია. ბატონო 4-0 ანგარიში ბიჭებო. გული არ გაიტეხოთ. თან ისეთი რეკორდია გადმოვიდნენ და ეგრევე მოიგეს 98-ში. საყვარელი შვეიცარია. ხო, შირიაკოს მომწონდა. რა თქმა უნდა, საერთოდ მოვიდეს. შირიაკო კი. მეხუთე შეკითხვა უცხოური ტურის. ამ ნაკრებს აფრიკის თასის ერთი საინტერესო რეკორდი ეკუთვნის. 1994 წლიდან უცვლელად ასპარეზობს კონტინენტის ჩემპიონატზე და ეს სერია უკვე 17 ტურნირს ითვლის. ეს გუნდი ასევე პირველი აფრიკული ნაკრებია, რომელსაც საქართველოს ეროვნული ნაკრები დაუპირისპირდა. ნიგერია. ნიგერია არ არის სწორი პასუხი. მე გავაგზავნებ კითხვას ბოლომდე წავიკითხავ. 1978 წელს ამ გუნდმა პირველად ითამაშა მსოფლიო ჩემპიონატზე. საერთო ჯამში კი 6-ჯერ მიიღო მონაწილეობა FIFA-ს ოქროს თასის გათამაშებაში, მაგრამ პლეი-ოფში არასდროს გასულა. კართაგენის არწივები, ასეთია ნაკრების მეტსახელი და მგონი ადვილად მიხვდებით რომელ გუნდზეა საუბარი. ალჟირი? ტუნისი. ნიგერიას 94-ში შევხვდით. მეთქობა მანამდე ტუნისს ეთამაშა. მოკლედ, უცხოური ტური დასრულებულია, ანგარიშია 4-0 ბათუმის დინამოს სასარგებლო და გადავდივართ ფოტოტურზე. ფოტოტურის პირველი ფოტო იქნება ასე ვთქვათ რუბრიკა 3-4-ზე, სადაც გამოჩნდება რომელიმე ფეხბურთელი და თქვენ უნდა გამოიცნოთ რომელი ფეხბურთელია ეს. რა თქმა უნდა, აქაც დასწრებაზე. მაშინ ასე თუ შეიძლება პირველი ფოტო. ბათუმის დინამომ დაასრულა. რუდი ფიოლერის სწორი პასუხი ბატონო. 5-0 ანგარიში და შემდეგი ფოტო გახლავთ რომელიმე საერთაშორისო მატჩიდან. შეიძლება იყოს ნაკრებების მატჩი ან რაღაც კლუბების მატჩი, ისეთი ცნობილი შეხვედრა. ისევ ბათუმის დინამომ და პასუხენი კატო გინდა? ჩემთვის საძულველი 94-ის ფინალი ტაფარელი და ბაიოკა. კი ბატონო, ნაკრებები უნდა იყოს. იტალია მოსინდა. კი ბატონო. სწორი პასუხია 6-0 და გადავდივართ უკვე ქართულ თემატიკაზე. მესამე ფოტო იქნება ქართული, ან ჩვენი ნაკრების შეხვედრა იქნება, ან ქართული კლუბის. და უნდა თქვათ ვინ თამა, ნუ ნაკრებია რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრები და ვის ეთამაშებოდა იმ მატჩში. მაშინ ასე ქართული ფოტო. ისევ ბათუმის დინამომ დაასწრო. საქართველოს საბერძნეთი. საქართველოს საბერძნეთის სწორი პასუხია. კი ბატონო, მოკლედ გასწრებენ ბიჭებო, რაღაცა ცოტა ისეთი მე გულიანი ტური მოდის. ასე ჯერ მოძებნება მეორე ნაკრებს რომ უნდა კი ბატონო, იყო ეხლა 8-0 ანგარიში. იყო 8-1 ანგარიში, რომელიც დაიკაჩა მერე თამაში. ასე რომ გული არ გაიტეხოთ, წინ კიდევ ბევრი კითხვაა. მოკლედ, გადავდივართ მესამე ტურზე, მესამე ტური გახლავთ ქართული ტური, სადაც თითოეული კითხვა უკვე ორქულად ფასობს და დავიწყოთ ქართული ტური, პირველი შეკითხვა. საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის უკანასკნელ მატჩში 1999 წელს, როცა ჩვენმა დინამომ კიევის დინამოსთან ფრედ 2-2 ითამაშა, ერთი გოლი თემურ ქეცბაიამ გაიტანა, მეორე კი ამ შესანიშნავმა თავისი თაობის გამორჩეულმა ნახევარმცველმა. 1992-2000 წლებში მან 27-ჯერ ითამაშა საქართველოს ნაკრებში და ერთი გოლი შეაგდო პენალტით. სხვათა შორის ეს არის ჩვენი ნაკრების ისტორიაში პენალტის ნიშნულიდან გატანილი პირველი გოლი. ეს ამბავი 1992 წელს მოხდა გურჯაანში, აზერბაიჯანთან 6-3 მოგებულ მატჩში. მანვე გაიტანა პირველი პენალტი საქართველოს სუპერთასზე 1997 წელს. ახლო წარსულში ის მწვრთნელიც გახდათ და 2014 წელს თბილისის დინამოს საქართველოს სუპერთასიც მოაგებინა. ისე ბათუმის დინამომ დაასწრო, გისმენთ? გაჭარავა არ არის სწორი პასუხი, თქვენ გაქვთ შანსი რომ უპასუხოთ, რამე ვერსია არაფერს არ დაკარგეთ. 2014 ხო, გოგიჩაიშვილი? კახი გოგიჩაიშვილის სწორი პასუხია. და გილოცოთ პირველი ორი ფულა აიღო ფოთის კოლხეთმა 8-2 ანგარიში. ქართული ტური, მორიგი შეკითხვა. ის ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ქართველი გოლეადორია. საკლუბო დონეზე 300-ზე მეტი გოლი გაიტანა. უცნაური კი ისაა, რომ მას არასდროს უთამაშია თბილისის დინამო. ზურა იონელი.
არ არის სწორი პასუხი რაიონაინზე იჩქარით ამ შემთხვევაში გავაგზავნებ ბოლომდე შეგიძლიათ მოусმინოთ უცნაური კი ისაა რომ მას არასდროს უთამაშია თბილისის დინამოში კარიერის საუკეთესო წლები ლანჩხუთის გურიასა და ქუთაისის ტორპედოში გაატარა 1992-93 წლების სეზონში წყალტუბოს სამგურალში თამაშის დროს ეროვნულ ლიგაში 41 გოლი შეაგდო და ეს დღემდე ჩვენი პირველობების რეკორდია. იმ დროს ევროპის ოქროს ბუცი აღარ თამაშდებოდა, თორემ ის ამ პრესტიჟულ ჯილდოსაც მოიგებდა. რადგან იმ სეზონში ამდენი გოლი მთელ ევროპაში არავის გაუტანია. ლამის 22 წლიანი კარიერა 1999 წელს დაასრულა ერთ-ერთ უცხოურ კლუბში. ინდელაძე. არ არის. მეგრელაძე უთხარი და ინდელაძე რატო ვთქვი ახლა ხო? მეგრელაძეა ნამდვილად. უში უთხარი მეგრელაძე და ინდელაძე ვთქვი მე. ინდელაძე 96-ში გაიტანა. ხო არა, აი მეგრელაძე უთხარი ეგრევე ალბათ გავიგონე, მეც გავიგონე ხარი და დაგიქნია ეგარი მეთქი. რატო დაგემართა ეგრე? ხო არა, უცებ რატომაც ინდელაძე გადავარდა. კაი, ანგარიში დარჩა ისევ 8-2 უცვლელი ანგარიში. მაგათ ისტორია თუ მე ყორღალი მამა პასი რო დაფიქსირდა მაგათია მეგრელაძე მამა პასი ხო? შვილიშვილმაც ითამაშა მე უბრალოდ ერთად აღარ მოვწე თორე სამ მეგრელაძეს ერთად ნათამაშებ. ქართული ტურის მესამე შეკითხვა. თბილისის დინამოში ის გავრილ კაჩალინმა მოიწვია. ნოდარ ახალკაცის ხელში კი გუნდის ერთ-ერთ ლიდერად იქცა. საბჭოთა კავშირის ნაკრებში 1974 წელს ითამაშა. 1976 წელს კი ვალერი ლობანოვსკიმ მონრეალის ოლიმპიადაზე დაიყვანა. დავით ყიფიანი. დავით ყიფიანის სწორი პასუხია, კი ბატონო, რომ რითი გაგახსენდა. მონრეალში ერთადერთია, ვისაც უთამაშია. კი ბატონო. 10-2 ანგარიში და შემდეგი შეკითხვა. საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ისტორიაში პირველი გამარჯვება ამ მწვრთნელის ხელმძღვანელობით მოიპოვა. 1991 წლის ივლისში მოლდოვაში. ეს სპეციალისტი 1992 წლის ბოლომდე ხელმძღვანელობდა ნაკრებს. დუდია, კივინოდია. არ არის სწორი პასუხი. ბოლომდე შეგიძლიათ მოусმინოთ. 92 წლის ბოლომდე ხელმძღვანელობდა ნაკრებს და მისი თავკაცობით ჩვენმა გუნდმა ორივე თამაში დიდი ანგარიშით მოიგო. მოლდოვის გარდა 1992 წელს აზერბაიჯანი 6-3 დაამარცხა. ოჩამჩირეში დაბადებული ეს კაცი მოთამაშის კარიერის დასრულების შემდეგ არაერთ კლუბს წვრთნიდა. ყველაზე ხშირად კი ქუთაისის ტორპედოს. 1990 წელს საქართველოს თასის პირველ გათამაშებაში სოხუმის ცხუმი ფინალში გაიყვანა. ის 1995 წელს გარდაიცვალა. 95-ში გარდაიცვალა? კი ბატონო. თუ გაგვთ ვერსია? არა. ნორაკიძე ხო? კი ბატონო. გიგა ნორაკიძე იყო სწორი პასუხი. ანგარიში დარჩა უცვლელი 10-2. მაშ ასე ანგარიში უცვლელი 10-2 და ქართული ტურის ბოლო შეკითხვა. წელს ამ კლუბის იუბილეა 80 წლის ხდება. 1999 წელს მან შადრევანი 1993 სახელით მოიგო საბჭოთა საქართველოს უკანასკნელი ჩემპიონატი. შემდეგი სახელი შეიცვალა და ეროვნულ ჩემპიონატში ჩაერთო. დავით ყიფიანის სახელობის საქართველოს თასის გათამაშებაში ის ყველაზე უიღბლოა. 3-დან 3-ვე ფინალი წააგო. პირველი ორი გადამწყვეტი თამაში 1999 და 2020 წლების პენალტების სერიაში დათმო. 2021 წელს კი მინიმალური სხვაობით დამარცხა. აბა, არავის გახსოვთ შადრევანი 1993 ვისე თქვა. კომუნისტები დროს. 2000-ში. შადრევანი, აბა, რომელ გუნდს შეიძლება დარქმეოდა. არ დამარცხა ლოგიკური ვერსია მაგრამ. დააჭირ მაგ. აი, თუ არ გვაქვს ვერსია, არ ვარ. ეს თუ შეგიძლიათ გარისკოთ. გავრისკავ წყალტუბოს სამგურალი. წყალტუბოს სამგურალის სწორი პასუხია. შადრევანი. კი ბატონო. რატომ არ ის ხო არ არის მინუსი? ხო, ანუ ის მქონდა რომ მინუსი ხო არის. კი ბატონო, 12-2 გახდა ანგარიში. მაგრამ წინ კიდევ გვაქვს ერთი ტური, კი ბატონო. რომელშიც საკმაოდ ბევრი კითხვა და საკმაოდ დიდი შანსია დაკაჩვეს. 12-2 ანგარიში და ვიწყებთ შემდეგ ტურს, რომელსაც ქვია ქალაქობანა. ქალაქობანა, ყველამ კარგად ვიცით, როგორ თამაშობ. ახლა ხო შეიძლება ცოტა ერთი და იგივე 100-ზე. ხო. ერთი და იგივე 100-ზე უნდა დავწეროთ 5 კატეგორიაში უნდა უპასუხოთ. ეს არის ქვეყანა, ანუ FIFA-ს წევრი ქვეყანა, კლუბი, უცხოელი ფეხბურთელი, ქართველი ფეხბურთელი და მწვრთნელი. ბ ასე.
სწრაფეს დიდი მნიშვნელობა აქვს ამ რაუნდის შემოგვიყვება, ასე რომ ფეხბურთელი გვარი უნდა იწყება. დავამთავრეთ. გასოზე. სტოპ. დავამთავრეთ, კი. კარგი, თქვენს კი რა ხდება? მაშასე ნაკრები ქვეყანა ბგასოზე? ბელგია ჩვენ ძილი კი ბატონო, თითო ქულა. 13-3 ანგარიში. კლუბი. ჩვენ ბაიერი. ორი, კი ბატონო, რომ ბაიერს დაწერენ მეთქი. 15-5 უცხოელი ფეხბურთელი. ბეილი გვაქვს. ბენტნერი. 2 ქულა, ლორდი 17-7. დამაკლდა თავში. 17-7 ქართველი ფეხბურთელი. ბესიკ ბერაძე დავწერეს პატრიოტულად. ბერაძე კი პირველი თქვენ არ თაობის. გაქვთ არა. ასეთი ვეღარ მოასწარით. 27 და მწვრთნელი. ლეო მენჰაკერ. ჩვენ ბორდალასი გვაქვს. 2 ქულა. ესე იგი 22-9 არის ანგარიში. შემდეგ ეტაპზე ამოვა 100 ისევ. ოღონდ ამ შემთხვევაში თქვენ დაგარწერთ უკვე მე ვსვავ კითხვებს და იმ კითხვებზე უნდა ვფასო. აი ის როგორც იყო მიყვება იმის. ხო. ქვეყანა კატეგორიები იგივეა, ერთი და იგივე 100-ზე უნდა ვფასო, უბრალოდ კითხვებს მე ვსვავ. კი. პირველი რო ვერჩავთ თანმიმდევრობას იგივეს მიყვება. მიყვება. მაშასე მეორე 100 თუ შეიძლება? ასო ბგერა მაშასე ქვეყანა ამ ნაკრების საუკეთესო ბომბარდირი სალომონ რონდონია. ამ ნაკრების საუკეთესო ბომბარდირი სალომონ რონდონია. კლუბი ჩაკუჩები. სწორედ ასე მოიხსენიებენ ამ ბრიტანულ კლუბს. ჩაკუჩები. ასე მოიხსენიებენ ამ ბრიტანულ კლუბს. უცხოელი ფეხბურთელი. ეს ბრაზილიელი ფეხბურთელი 1958 და 1962 წლებში სოფლიო ჩემპიონი გახდა. ქართველი ფეხბურთელი. ეს ქართველი ფორვარდი საქართველოს ჩემპიონი ორჯერ იყო, მაგრამ შეიძლება უფრო დანიური კლუბებიდან, ორჰუსი, ვიბორგი და სილკებორგიდან გახსოვდეს. ქართველი ფორვარდი, რომელიც ორჯერ გახდა საქართველოს ჩემპიონი, მაგრამ შეიძლება უფრო დანიური კლუბებიდან, ორჰუსიდან, ვიბორგიდან და სილკებორგიდან გახსოვდეს. და მწვრთნელი ეს პორტუგალიელი ჩელსის და ტოტენჰემს წვრთნიდა, მაგრამ ქვეყნის ჩემპიონატის მოგება იქამდე შეძლო პორტუსთან ერთად. ეს პორტუგალიელი ჩელსის და ტოტენჰემს წვრთნიდა, მაგრამ ქვეყნის ჩემპიონატის მოგება იქამდე შეძლო პორტუსთან ერთად. მაშასე დავიწყოთ ქვეყანა, ესე იგი, სალომონ რონდონი, ვენესუელა, 23-10. კლუბი ჩაკუჩები, რა თქმა უნდა, 24-11. უცხოელი ფეხბურთელი რომელიც 25-12. ქართველი ფეხბურთელი აი ბათუმის დინამოს რო გეხსენებდი და ვირებმა რაღაცას გვიწერია. ვაჩი ბერაძე წერს. ისე მისროლეს. კი ბატონო, ანუ 25-15 სამი ქულა დაგემატათ თქვენ, მათე ვაწაძე იყო სწორი პასუხი და მწვრთნელი, რომელიც ჩელსის და ტოტენჰემის 26-16. 26-16 ანგარიში 10 ქულაა სხვაობა და 5 კითხვაა წინ, ასე რომ დაკარგვა შესაძლებელია. სრული მობილიზაცია მეგობრებო, ამ შემთხვევაში მე აღარ გეუბნებით რა 100-ზე გვაქვს, რა 100-ზე არის კითხვები, აღარ გეუბნებით და უბრალოდ კითხვებს, უბრალოდ იცოდით რომ ყველა კატეგორია ისევე ერთი და იგივე 100-ზე იქნება. ქალაქობანას ბოლო რაუნდი. პირველი შეკითხვა. ქვეყანა 2002 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედლები ამ ნაკრებმა მოიპოვა. 2002 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედლები ამ ნაკრებმა მოიპოვა. შემდეგი კლუბი. ეს ქართული კლუბი უმაღლეს ლიგაში თამაშობს და შარშან ბოლოს წინა მე-9 ადგილზე გავიდა. ქართული კლუბი, რომელიც შარშანდელ სეზონში მე-9 ადგილზე გავიდა. უცხოელი ფეხბურთელი. ეს თურქი ფეხბურთელი გალათასარაი, რეინჯერსი და ბლეკბერნიდან გემახსოვრებათ. თურქი ფეხბურთელი გალათასარაიდან, რეინჯერსიდან და ბლეკბერნიდან, რომელიც უნდა გახსოვდეს. ქართველი ფეხბურთელი. ეს ქართველი ტირასპოლის შერიფის ლეგენდად ითვლება. ტირასპოლის შერიფის ლეგენდა ქართველი ფეხბურთელი. და მწვრთნელი. ეს ქართველი 13 მაისის ფინალშიც თამაშობდა და მოგვიანებით ლანჩხუთის გურიასაც წვრთნიდა. 13 მაისის ფინალი, 91 წლის 13 მაისის ფინალიც აქვს თამაშები და მოგვიანებით თუ არ ვთქვი ერთი წელი გურიასაც წვრთნიდა. ეს არის და ეს, მოკლედ მეგობრებო, შეგვიძლია ვაჩვენოთ კამერებს, ჩვენი პასუხები. 5-ვე გიწერია, თქვენთან როგორ არის აქ? ვერა, 2. კარგი, აბა მოდი მივყვეთ. 26-16 ანგარიში.
და მივყვებთ ბრინჯაოს მედლები 2002 თურქეთი. თურქეთი 27-17 რა თქმა უნდა სწორი პასუხია. ქართული კლუბი რომელიც შარშა ბოლოს თელავი. ასე იგივე რო ვარჩევდი, იგივე თზე სხვა კლუბი ვერავინ ვერ გაგაცნობს. ხო, ნუ თელავი. ერთი სანდროიაშვილის შეიძლება თქვა ძველი კლუბი. 28 კი ბატონო. თუნი შეიძლება. თუნი არ გავხსენებია. 28 წერია ჩვენი ვერსიაზე და ნახოთ თურქი ფეხბურთელი გალათასარაი თუგაი სწორი პასუხია. თუნგაი წერია უბრალოდ გოპატიგეშვილი. ეგეც არაფერი. და ქერიმოულმა მაგას 31-18 ანგარიში სამი ქულა დაგემატა თქვენ ქართველი ტირასპოლის სარხნიშვილი კაპიტანი. თქვენ ვერ მოასწრეთ. სარხნიშვილი არ ბოლოს მოვიტოვიდა. და მე პრეზიდენტიც თუ რაღაცა იყო მე ის იმას შტაბში არის ყოველთვის ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ეს 34-18 ქართულ და ფეხბურთელს ქართველი პრეზიდენტი. გია თავადი, კი ბატონო, 5 ნომერი გახდათ 13 მაისის ფინალში და შემდეგ ლაჩხუთის გურიას 1 წელი წოცნიდა თუ არ ვცდები. გილოცავთ ბათუმის დინამომ მოახერხა ამ შეხვედრას ზღვისპირული დერბის მოგება და გავიდა მეოთხედ ფინალში გილოცავთ ბიჭებო, რა თქმა უნდა. ფოთის კოლხეთს ძალიან დიდი მადლობა. კარგი თამაშისთვის. ვატყობდი ხშირად რაღაც აი დასწრებაზე ცოტა უფრო ისეთი ხო, აი რო ხარტები ბათუმელები გამოდგნენ. დასწრებაზე ამან გვიშველა ხო. ხო, კი ბატონო, ძალიან ბევრი პოტენციალი იყო, კარგი სტარტი წაგვივიდა და მაგითო. ხო, კი ბატონო, ძალიან კარგი თამაში იყო, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ თამაშობთ ჩვენთან. ძალიან კარგი ადამიანები ხართ, მიხარია ხოლმე თქვენი ნახვა. და თქვენ რა თქმა უნდა წარმატებას გისურვებთ შემდეგ ეტაპზე. მე კი გეტყვით კიდევ ერთხელ, რომ ჩვენი პროექტის წარმდგენია ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდი და Sports Production Studio. ჩვენი პროექტის ამ სეზონის გამარჯვებული ზაფხულში ივნისში გაემგზავრება სლოვაკეთში ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრების საქომაგოდ. მე კი ამით გემშვიდობებით სულ რაღაც 1-2 კვირით. კარგად ბრძანდებოდეთ.